BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. საქმენდილა სეთერსკი ავტოინდუსტრიის სიახლეებით ვაგრძელებთ და ტრადიციულად Tegeta Holding-თან პარტნიორობით ბექა ბაციკაძე წარმოგვიდგენს BMG Autos. ბექა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ვიწყებთ 2023 წლის მეორე კვარტლის მონაცემებით, რომელიც General Motors უკავშირდება, რომელმაც შეერთებულ შტატებში ავტომობილების მიწოდება 18.8%-ით 691.978 ერთეულამდე გაზარდა. ეს მონაცემები წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 19.577 ერთეულით გაზარდა. მათ შორის აპრილ-ივნისის ჩათვლით GM-მა 15.662 ელექტრომობილი გაყიდა, Chevrolet-ის ბრენდის გაყიდვები მეორე კვარტალში გაიზარდა 17%-ით, Cadillac-ის 15%-ით, Buick-ის 48%-ით, GMC-ის 18%-ით. ავტომობილების გაყიდვები ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე გაზარდა Toyota-მაც 2023 წლის მეორე კვარტალში, იაპონურმა ბრენდმა 195.458 ავტომობილი გაყიდა, აქედან 51.500-ზე მეტი ელექტრომობილი იყო. Tesla-ს აღმასრულებელმა დირექტორმა Elon Musk-მა Austin-ში Tesla Cybertruck-ით გაიარა და მანქანის უახლესი ვერსიის ფოტოც გააზიარა. ახალი მანქანა აღჭურულია დამატებით კონსტრუქციით, ღია საბარგულის თავზე, ასევე ბორტზე დამაგრებული ნიჩბებით. Cybertruck-ის სერიულ წარმოებას დიდი ხანია ველით, Musk-ი კი აქციონერებს არწმუნებს, რომ ავტომობილის მიწოდებას 2023 წლის ბოლოს დაიწყებენ. რაც შეეხება წარმოების მოცულობის გეგმებს, Tesla გეგმავს ყოველწლიურად 250-დან 500,000-მდე Cybertruck-ი აწარმოოს. Fisker-მა მსოფლიოში ყველაზე დიდი სვლის მარაგის მქონე ელექტრომობილის დებიუტის თარიღი გაასაჯაროა. დღემდე მთავარი სიახლე არის Fisker Ocean SUV, რომლის მიწოდებაც უკვე დაიწყო მომხმარებლებისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამასთან კომპანიამ გადაწყვიტა აუდიტორიის ინტერესი გაეღვიძებინა სუპერკარის Fisker Ronin-ის მიმართ. Henrik Fiskeris ახალი პროექტი მართლაც ამბიციურია. საუბარი ელექტრო 4-კარიან კაბრიოლეტზე, კონვერტირებადი სახურავით და აეროდინამიკის აქტიური ელემენტებით. პირობა გაცემულია Ronin-ის დიზაინში, იქნება ადგილი ზოგიერთი ультраტექნოლოგიური მასალისთვის და მოდელი გახდება ყველაზე პროგრესული. ელექტრომობილის საჯარო დებიუტი პროტოტიპის ფორმატში 3 აგვისტოს შედგება. გვირდებიან, რომ Fisker Ronin-ი შეძლებს მინიმუმ 965 კილომეტრის გავლას ერთი დამუხტვით, ხოლო 3 ელექტროძრავა უზრუნველყოფს აჩქარებას 100 კმ/სთ-ში საათამდე 2 წამზე ნაკლებ დროში. ამავდროულად დეველოპერები იმედოვნებენ, რომ ახალი ავტომობილის ღირებულება $200,000 ფარგლებში იქნება. BYD-ის ახალი SUV-ი სახელად Leopard-ი ეყოლებას სიახლე ჰიბრიდულ სისტემას მიიღებს და სრულ ამძრავს 3 დიფერენციალით. გარდა ამისა, მას ჰიდროპნევმატური დაკიდების სისტემა ექნება, რომელიც მისცემს გამავლობის საშუალებას Mercedes-Benz G-Class-ის დონეზე. ეს არის გეგმა, რომელიც ჩინურ ავტომწარმოებელს აქვს, ასევე ის მიიღებს ავტომწარმოებლის კუთხოვანი SUV მუშაობს ჰიბრიდული სისტემით, რომლის სიმძლავრე 680 ცხენის ძალა, 100-მდე აჩქარებას კი 4 წამში შეძლებს. ენერგიის რეზერვი 1200 კმ-მდე იქნება. Leopard 5-ის ღირებულება 55.300-დან $69,000-მდე იქნება. იტალიის მთავარი სარკინიგზო გადამზიდავი Trenitalia ელემენტებზე მომუშავე 125 მატარებელს გამოუშვებს. ისინი მარშრუტებზე გადაადგილებას დიზელის და ელექტროენერგიის გამოყენების გარეშე შეძლებენ. ინფორმაციას ევროპულსი ავრცელებს. ეს მატარებლები ნახშირბადის გამოყოფასა და საწოვის მოხმარებას სტანდარტულ მოდელებთან შედარებით 50%-ით შეამცირებს. მათი კორპუსი და ინტერიერი კი 93%-ით გადამუშავებადი მასალისგან არის დამზადებული. მატარებლები 160 კმ/სთ-ის მაქსიმალურ სიჩქარეზეა გათვლილი, ხოლო ბატარეები 15 კილომეტრის გავლა შეუძლიათ. სწორედ ამიტომ მუშაობის პირველ ეტაპზე ისინი ელემენტის ენერგიაზე მხოლოდ ქალაქებთან მიახლოებასა და მათში მოძრაობის დროს გადაერთვებიან. თუმცა Trenitalia აცხადებს, რომ 2030 წლისთვის ბატარეები გაუმჯობესდება და მათი სვლის მარაგი 100 კილომეტრამდე გაიზრდება. ბექა, მოგეწონა ახალი Tesla-ს მოდელი? Cybertruck-ი დიდი ხანია ანონსდება და ალბათ Elon Musk-მა იცის მხოლოდ როდის იქნება მისი სერიული წარმოება. თითქმის ყველა მოდელი ერთნაირია, მაგრამ რაღაც ნაწილობრივ უმჯობესდება. ნიჩბები გვერდებზე კარგი. მაგმანქანას არასოდეს გაჩუქებთ დამერწმული. მადლობა, მადლობა სიახლეებისათვის. ეს BMG Auto იყო, რომელსაც ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ Tegeta Holding-თან ერთად. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.